ამ კლასში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებზე განსაკუთრებულად ზრუნავენ. გასულ წელს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებით სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებისთვის 166 სკოლაში ინტეგრირებული კლასი შეიქმნა. სამინისტროს მიერვე მოხდა კლასის სასწავლო რესურსითა და საჭირო ინვენტარით მოწყობა. ბავშვებზე ყოველდღიურად ზრუნავს ორი ფსიქოლოგი, ორი დამხმარე სპეციალისტი, ერთი საგნის მასწავლებელი და ორი სპეცმასწავლებელი, რომლებმაც ინტეგრირებულ კლასში მუშაობის დაწყებამდე ერთთვიანი ტრეინინგი გაიარეს. ამჟამად ჯგუფში 9 მოსწავლეა. კლასში მუშაობთ როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფური მესადინეობები გვაქვს, მუშაობთ როგორც კოგნიტურ, ასევე აკადემიური უნარების განვითარებაზე. კომუნიკაციის პრობლემებმა შედარებით იკლო. თუ თავიდან უფრო მეტად ქონდათ უარყოფა თანატოლების მიმართ და არ უნდოდათ მათთან ურთიერთობა, დღეს 9 მოსწავლიდან 9-9-ს აქვს იმის უნარის, რომ მცირედი, მაგრამ გამოხატოს ინიციატივა თანატოლებთან კლასში. ნებისმიერი მშობლისთვის ეს არის ძალიან დიდი რამ, რაც ამ სკოლაში განხორციელდა ეს პროექტი. ნამდვილად არის წინსვლა. ჩემ შვილს ნამდვილად დაეტყო აი ამ თვეების განმავლობაში, რომ მისი უნარები, რაც ჰქონდა მანამდე, განვითარდა და შეიძინა კიდევ ბევრი ახალი უნარი და გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ურთიერთობები. ამ სკოლაში რაც შემოვიყვანე ბავშვი, მის მერე უფრო წინსვლა არის, უფრო მოახერხა ბავშვებთან კონტაქტი, ანუ მეტყველების უნარიც უფრო წამოვიდა. ეს პედაგოგები ძალიან ეხმარებიან, თუნდაც იმით, რომ ინდივიდუალურად მუშაობენ. ინტეგრირებული კლასის ახსაზრდელები პარალელურად სკოლის სხვა მოსწავლეებთან ერთადაც ესწრებიან გაკვეთილებს. მათთვის სკოლა ინდივიდუალურად ახდენს სასწავლო გეგმის შემუშავებასა და განხორციელებას. სკოლაში აღნიშნავენ, რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის დანარჩენ მოსწავლეებთან სისტემატური კომუნიკაცია ძალზედ ეფექტურ შედეგს იძლევა. მშობლების გამოკითხვით დასტურდება, რომ ბავშვები მეტად გაიხსნენ უხარიათ გაკვეთილებზე შესვლა, თუ თავიდან შევქოვდა შერჩევით გაკვეთილებზე 5 წუთი, 10, 15, 20, 25 წუთამდე და წავდივართ, არის უკვე რამოდენიმე ბავშვი, სექტემბრიდან, 1 ოქტომბრიდან არის ეს პროექტი, უკვე სრულად არის ადაპტირებული მთელი საგაკვეთილო პროცესის დროს კლასში. თანაკლასელები ძალიან კარგად ღებულობენ ესეთ ბავშვებს და ეხმარებიან. ფიქრობ, ძალზედ მნიშვნელოვანი არის ამ ბავშვების ესეთი ფორმით ინტეგრირება. ინკლუზიური სწავლების პროცესში სპეცმასწავლებლებისა და ფსიქოლოგების გარდა ჩართულია სკოლის ყველა მასწავლებელი. ისინი ამბობენ, რომ თანაკლასელებმა აუტისტური სპექტრის მქონე მოსწავლეები ძალიან თბილად მიიღეს და მათი კლასში ადაპტაცია უპრობლემოდ მიმდინარეობს. ურთიერთობა აქვს ძალიან თბილი, დამოკიდებულება აქვს მოსწავლებთან. ჩემი მოსწავლეებიც განსაკუთრებული დამოკიდებულებით არიან. თუ რაიმეს დაფაზე ვთხოვ, რომ დაწეროს ან ციფრი არის, ან ასო არის და ის ამას შეძლებს და შევაგებ, მთელი ბავშვები მთელი ოვაციებით გამოხატავენ ამ ოვაციებს. პედაგოგები ნამდვილად მივესალმებით ამ პროექტს, იმიტომ რომ აუცილებელია ასეთი ბავშვების ინტეგრაცია საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ეს ბავშვები თანაკლასელებისაგან იღებენ როგორც ქცევის, ასევე აკადემიური და სოციალურ უნარჩვევებს. ჩემ კლასში სწავლობს აუტისტი ბავშვი და ჩვენ ძალიან კარგად თამაშობთ და ვუგებთ ერთმანეთს. ბუფეტში თამაში უყვარს ძალიან ნინიკოს და ჩვენთან ერთად რო არის, ეგეც ძალიან უყვარს. ყოველთვის ვხმარებით რამე რო დასჭირდება. ინკლუზიური სწავლება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტია. იმისათვის, რომ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეები აქტიურად ჩაერთონ სასწავლო პროცესში და მოახდინონ თანატოლებთან ადაპტაცია, სამინისტრო არაერთ პროგრამას ახორციელებს. ხდება სკოლების ფინანსური დახმარება, ასევე დამატებითი ინვენტარითა და საშტატო ერთეულებით შევსება. ინკლუზიური განათლების საფუძვლიანად დანერგვისთვის და მხარდაჭერისთვის სახელმწიფოს მიერ მოხდა სპეციალისტების დამატება სკოლებში. ყოველ 1-დან 6-მდე სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლის არსებობის შემთხვევაში სკოლას ემატება საშტატო 1, საშტატო ერთეული ფსიქოლოგი, სპეცმასწავლებლის ან ინკლუზიის კოორდინატორის სახით. ეს სპეციალისტები ეხმარებიან საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებს. ეს შეიძლება იყოს მასწავლებლის ასისტირება, ეს შეიძლება იყოს იგივე საზოგადოების ცნობიერებაზე მუშაობა, ადმინისტრაციული და შინაარსობრივი საკითხების მოგვარება, ასევე იგულისხმება დამატებითი მეცადინეობის ჩატარება. დღეისათვის აუტისტი და სხვა სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეების მიღება საქართველოს ტერიტორიაზე არსებულ ყველა სკოლაში ხდება.